დიდი ხანი არ მიჩვენებია, სად რას ვაგზავნით, ეხლა მე მინდა განახოთ. სად ვაგზავნით, რას ვაგზავნით და რა ფასიანებია. დარჩით ჩემთან. თუ არა გამოწერილი, გამოწერია აუცილებლად. ნახეთ, აი ეს ბოქსი მიდის თბილისში. ეს მიდის ბელგიაში. 450 ლარიანი ბოქსია ეს. მიდის ბელგიაში, დღეს წავა და ორ კვირაში ჩავა ადგილზე. აი ეს მიდის ლენტეხის რაიონში. ეს არის 300 ლარიანი. და ეს კვლავ მიდის თბილისში, ეს უკვე 450 ლარიანია შავი შეფერილობით. ნახეთ, ეს არის შავი შეფერილობით 450 ლარიანი, ეს არის წითელი შეფერილობით 450 ლარიანი. ეს არის 300 ლარიანი ბოქსი, შავი, ეს არის 300 ლარიანი ბოქსი, წითელი.